როგორც აუზების პრობლემს მოვიდენ და მთხოვეს რომ გაკეთებინა აუზი, იმიტომ რომ სხვადასხვა პროექტები ჰქონდა და ცოტა ძვირი ივსდებოდა და ну შემოთავაზეს რომ ეს იყო ეს უნდა გაკეთებულიყო უნდა აღდგენილიყო ეს ბასეინი და შემდგომში უნდა გადმოცემულიყო მე ეს ყველაფერი. Ну გარემონტდა ძალიანად და მე გარემონტების მერე როგორც მენეჯმენტის მაყურებლად გამომიცა მე. მაგრამ ეს არის მარტო ის არის რომ მე ეს ისე მომწეს. მე ამაში პრობლემა გადაგხდილი, ჩემი ინვესტიცია ჩავამატე და ეს პლუს უკანონობრივ სახელმწიფოს იცი თქვენ როგორც მომსახურებით. ფახის სამეცნიერო კერკოთ ეს თქვენ. 2 მილიონი ლარის. როგორც ვიცი, თანამშრომელი ქონება გაქვთ იპოთეკაში ჩადებული. კი, იმიტომ რომ ინვესტიციას ვახორციელებ კიდე და აი მათ ერთო მარკოფნის რუსთავს. ეს ყველაფერი და მოთხოვნადია ეს აუზი და ჩავდეთ ამ იმაში, მაგრამ მე ვიდანაც ავიღეთ ნებართვა რომ ან პულთან ერთად, ну, დიდითან ხარ მეგონი 100000 დოლარია, რომელიც უკვე შევასრულეთ სამუშაოები. დიახ, ანუ ამ შენობის გარემონტებაში ძირითადად დაიხარჯა მათი ფული და ანუ რაღაცა ჭირო იყო იპოთეკაში ჩადება ამ შემთხვევაში. აღარ ყოფნიდა ეს რომ შევასრულეთ. ჩემი ფულიც იყო სადღაც 100000 ლარამდე ჩვენი თანხას დაიხარჯა ჩვენი ფილმის ფული და აგრეთვე მე რომ მოთხოვნადი რომ გახდა ეს პროდუქტი და ვერ ვიტებდი პროს ფიზიკურად არეტევა ხალხი და ტრენაჟერულ დარბაზზე პატარა და ნახეთ ალბათ რომ დავამატეთ ეს ყველაფერი და გაკეთეთ და მეორე საფრთხეზე სატრენაჟერო დარბაზი. როგორ გახდით მესაკუთრე? ნებისმიერ შეეძლო თუ არა? არა, ნებისმიერზე არა, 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 ნებისმიერზე არა, ჩემო გავა, ნებისმიერ არა, ჩემი შეცვლებული იყო ეს პროექტი, არა, არა, რა შუაში გიდა. ის შეიძლება მე ბევრს ვიცნობ ხო, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, ეს პროექტი რომ უნდა გაკეთებულიყო, ზოგი იყო ჩასული და 5 მილიონი მოითხოვეს ამ პროექტში, ზოგი 4 მილიონი, მაგრამ მე როგორც გამოცდილება მქონდა აუზების ეს არ ჩემი საკუთრებაა და ეს ჩემი დგავა რემონტე და მინიმალურ თანხებში გამოვიდა და თვითონ მენეჯმენტი მე თვითონ ვიცი როგორ უნდა მომსახურდეს, რა ტექნოლოგიები ჭირდება ამ აუზების მომსახურებას და ეს ყველაფერი ამიტომ გამომდინარე მოვიდა. მე როგორც სპეციალისტი ისე დამეძახეს. თორე ისე რომ მე რაღაც ახლობლური და ისე ვინომცებს ახლა. ბევრს ვიცნობ, მაგრამ ვინმე გვაძლევს ამ ეს ფრიადოსენ ბავშვები უფასოა. სოციალურ ყოფილი ბავშვები უფასოა და არის სახელმწიფო სტრუქტურაში მომუშავე ხალხი. და სამხედრო ამ ინდუსტრიაში შედიოდა ეს ახალ თუ ცალკე გამოყო. არა, არა, მე ამ რაც ვემსახურები ამ კატეგორიას, ეს სახელმწიფო იბრუნებს ამით იმათ, ესე იგი, ასე გამოდის, აი ეს მარტივად რო გავაგოთ. სახელმწიფო უხდის ამ ხალხს ამ თავის ამ ჩემი. როგორც ვიცით, ეს აღნიშნული ტერიტორია ლარად არის მიყიდული მეპატრონიზმის. შუბოსურ არენავა გამახსენეთ რომელი აქვს? აუსთან დაკავშირებით. მაგ მოხდა გადაცემა. რომ სუპოს არენა ეს უნდა ნახოთ საუბრებში აუცილებლად. ძალიან კარგ რაღაცებს აკეთებს და აპირებს რომ გააკეთოს მაგ ტერიტორიაზე და ამიტომ მოხდა ამისი დაკისრება. ნებისმიერ სხვა პირს შეეძლო რომ მაგალითად სურვილი გამოეთქვა და მასაც გადასცემთ, თუ ეს იმიტომ არის რომ ბატონ გურამზე ამბობენ რომ დაახლოებული პირი აქვს. ახლა მე ვერავის დაახლოებულობას ვერ ვიტყვი, აქ არის მხოლოდ ერთი რამ რომ ჩვენ კარგად იცით რომ ყველა იმ ადამიანს ვინც ინიციატივას გამოიჩენს რომ რამე შექმნას და გააკეთოს და დააბანდოს თავისი ფული, რა თქმა უნდა მას აქვს კანონის ფარგლებში ოღონდ ყველაფერი, რაც შეიძლება რომ იყოს. ეს არის 4 წლის განმავლობაში იგი უნდა მოიმსახუროს თქვათ რამდენიმე პროცენტი. კი, აქ არის აკვაპარკის აშენებაზე და ასე შემდეგ საუბარი. და ის შემდეგ როგორ იქნება საქმე? ალბათ რუდულად გადაწყდება უკვე როგორ ვინც შეძლებს რომ მართოს უკეთეს წინადადება დააყენოს, ალბათ ჩვეულებრივი ისეთივე რიტმით მიიღებს ყველა მონაწილეობას როგორც დღეს არის.